ამბოხშა მსესწრებოდნენ უცხოელი სტუმრები, თბილისის საპატიო მოქალაქეები. პარალელურად გაიმართა თბილისის მერიის მიერ ანალოგიური ოფიციალური ვახშამი ფუნიკულიორზე. ამის სამართლებრივი უფლება, როგორც თბილისის მერიას, ასევე საკრებულოს აქვს. ახალგაზრდების ჯგუფი, რომლებსაც ხელმძღვანელობს უზნეო კობა ხაბაზი, რომელიც არის დაკავებული ანალოგიური არც თუ ისე კარგი საქციელით. ძალიან ხშირად ადამიანებს ემართებათ ერთი ძალიან ცუდი რაღაცა. ისინი აკრიტიკებენ სხვას ხელისუფლებაში ყოფნის პერიოდში ან ოპოზიციის ყოფნის პერიოდში და შემდეგ იგივეს იმეორებენ თვითონ. ოპოზიცია ხელისუფლებას, როცა ხელისუფლებაში ვიყავით, გვაკრიტიკებდა, იღებდნენ რაღაც კადრებს, როდესაც თქვათ რესტორანში შედიოდა ჩვენი წარმომადგენელი და შემდეგ. იგივეს იმეორებენ თვითონ, ხომ? ესე რა გამოდის? როცა აგინებდნენ სხვა სამ ფრაზებზე, რა გამოდის? საკუთარ თავსაც აგინებდნენ, ამიტომ თუ ყველაფერი იმისთვის იყო ეს ბრძოლა, რომ რესტორნებში ექეიფათ ჩიხიაშვილებს და მის მეგობრებს. განსხვავება არის კიდე ძალიან დიდი და პრინციპული. ეს არის ბიუჯეტის ფული. ბიუჯეტით დახარჯული ფული კი არის საჯარო.